ნაცივში რა რა ერთი არ დათფარო რაღაცა ცოტა ნორმალური პროგნოზი რომ გავახაროთ ხალხი. ოკეი, ხვალ იწვიმებს რა. იწვიმებს? ხვალ იწვიმებს უეჭვი. მეც საიდან ის ეხა გამოთვალეთ თუ რა ქენით? არა, რაღაც სახსრებში მომტრებს და ის იწვიმს ხოლმე. აი, ესე იწვიმა ხო? ეს. ო, თემურიდა გამარჯობა. ბაზარ დირექტორო. მივიდე ახალი ოპტიკა როგორ გასტაბარებ გვეღირს ა გამოუშ აუ რა მაგარია რა მაგარია აი საოცარია აი მივიღე არის ეს კაცო ნახე შე გადაირიე თემური ჩაიხედეთ უბრალოდ ჩაიხედეთ არ დაიჯერებ რა გრუბლებიც ჩანს უკვე ნახე რა მაგარია გრუბალი ჩანს ეგა მოდი ნახე გრუბალი შაო და შე ხარძმა ოქროკაცი ხარში შე შემოგევლე გაიხარე მადლობა Алло. Гидромет центр гисмент. Ам пролауши ра миндия. Эрти цутит. Ареси амдро саула. Алло. Алло. Бабу. Робери хар. Эка вар бабу, როგორ ახარ? Уегужар, შვირაშვები, ბაბულიკა. კარგად, მადლობა. ბაბუ, ეხა მითხარი უცბა დამბროლაურში, როგორი ამინდია? დამბროლაურში, ბაბულიკა, ახლა ახარა. ბაბულიკა, ახლა კაი ავიდია, ბაბუ. ზე არის? კი, ზე არ ნამი, ესე ნამი აბალახშე ბაბუა და კაი ავიდია, ბაბულიკა. კაი, ბაბუ, მოიცად ერთ წუთი. ალო. დღეს მზიანი ამინდია. დია. ერთი წუთი ეხლავე გეტყვით. ბაბუ, გეხვეწები ერთი ონისკენაც გაიხედა და მითხარი რა რა ხდება? რომელი ხარ? ბაბუ, ეკა ვარ, ბაბუ. ხო, რა გინდა? ონისკენ გაიხედე რა. ოი, შადე ახლავე ერთი წუთი. ოი, ბაბულიკა, არც მზეა და არც ისა, რა ქვია, წვივა, კაც მოღრუბულია უბრალოდ. კარგი, მოიცად ერთ წუთი, ბაბუ. ალო. მოღრუბული ამინდია, მოსაოდენია წვიმა. კარგით, კარგად ზანდებოდეთ. ბაბუ! რომელი ხარ? ბაბუ, ეკავა, რა გჭირს? ო, ბაბულიკა, როგორ ახარ? ბოდიში რომ ყოველდღე გაწუხებ, მაგრამ ხვალს დაგირეკავ და მეც აღარ შეგაწუხებ. კარგი? აი, რა ბაბუ. კაი, ბაბუ, კარგად. ისე აი კადრია ვიყავ ბაბუაში. ხო. თანს ფათაშორის. ისე ფათაშორის. გუშინ კურიერს უყურე და წვიმა გამოაცხადეს და იწვიმა კიდევაც. აა. ხო, სამარაგო. და ძალიან გამიკვირდა სხვა. არა, ისე კურიერში ხანდახან ამობენ სიმართლეს. ხო, არა? აი კურიერში ერთხელ ჩვენს გავარტყავთ ამინც. ხო, შენც მართალი ხარ. ტელეფონი რატოა გადადებული? აუ, რატოა გადადებული და უამინდობის გადამ გადადეს, ამავიწყდა რა იყო. გამარჯობა. პირველად ხარ თქვენ მეტეოროლოგიურ ცენტრში? ბატონო, პირველად ხარ მეტეოროლოგიურ ცენტრში თქვენ? არა, ჩვენ აქ მუშაობთ. არა? ო, არა, მე პირველად ხარ და რავი, მეთქი თქვენს მეთქი. პირველად ხარ ხარ მეთქი რა. კარგია რო ეს. ძალიან კარგი არის რა და. რაგნებავთ. ვაკანსია რავი, თუ არის რამე დამასაკმეთ რა, რავი, რაღაცაზე თუ არის პრობლემა არ არის. დამასაკმეთ. სამსახური ვაკანსი არა გაქვთ? არ მე უნდა წავიდიან ეს. არა, ესე იგი ვაკანსი არ არის, ხო? ხო, მე სამუშაო არ ამაგდა, მეთქი რავი, ვაკანსია ხო არა გაქვთ მეთქი, ვიფიქერე. არა, არა, გენაცვალა. ხო, მე კი არ მეზარება, რაზეც გინათ დამასაკმეთ, დამასაკმეთ რა, თუ გინა ხაჭაპურზე გამაგზავნა. არ მინდა, კაც ხაჭაპური რაც მინდა. არა, მე მინდა და რავი, მეთქი. მიდი გაგაცო რა, გადი რა, ეხა რა, ამდენი მსაკმული შემოვა, ყველაფერი მოუსმინე. გადი ეგედა. კაცო, ჯერ არ დამიწყია მუშაობა და უკვე. გადი ეგედა, კაცო. ე, რას მიყვირო, გიჟი ხო არა ხარ თქვენ, კაცო? კიდე მე ვარ გიჟი, კაცო. არა, მე ვარ და მეთქი რავი თქვენ ცხოვრობ. გადი რა, კაცო რა, გადი რა. ამდენი ეგედა რა პირდა, ყველაფერი შემოვიდეს, კაცო. ალო, გისმენთ? ალიო! დია, გამარჯობა, გისმენთ. ისა მაინტერესებს ამინდების ამბავი, იმიტომ რომ სარეცხი დამიკროვდა და გავრეცხო, არ გავრეცხო, რა ვქნა? იცით რა არის, გირჩევდით რომ გარეცხოთ, მაგრამ მაისამდე არ გაფინოთ. მაისამდე და სიკვდილი თქვენ და შარშანდელი მაგ კიდე გაოფინავი, კაცო, ჩაბიჭობ და ყველაფერი რა. რა ხართ ამინდებია ესეთი? კაცო, გამარჯობა.
მოგვიწყობის ამბობი ძირფას რადიოს სალაგოს თან რადიო ზანდის ამის სამყარო გიორგი თავარქილაძე გახლავართ მოისმინეთ მოსალოდნელი ამინდის შესახებ მოკლედ როგორი ამინდი გულდება სრულიად საქართველოსში მოისმინეთ ამინდის პროგნოზი მოისმინეთ ამინდის პროგნოზი და მოსალოდნელი ამინდის შესახებ მოკლედ ქალაქ თბილისში წვიმს ბათუმში ყოფის შაშანაც ესე გამიკეთე ერთი წელი პროგნოზის გარეშე დავაჩი. ვერ გავიგე როდე უნდა ავიტანო ეს. რა ვქნა და ის ამირანს დაურეკე და ან იმას ვქნა და ჩავთო. ვაიმე კარგი გამახსენე ძალიან ერთ სამე. ჩაერთო სულ. ალო. დიახ. ამირან. დიახ. იქნება ამინდის პროგნოზი გითხრა? დიახ, ეხლა ვერ. ამერთხელაც გიშველეთ ხო რა ამირან და მერე. აა მოგესალმები პირველ რიგში ეკადასიკო. გამარჯობა ამირან. ესე იგი მე მსოფლიო ამინდის პროგნოზი მაქვს უკვე გამზადებული თქვენთვის. დავიწყებ საფრანგეთიდან. საფრანგეთში le front de l'été jeu, le tune ça le front de tes souvenirs vous. Le front de la tune France, le tune sur le Paris, le pompe roule Benedict Greu téléphone gradus. Aha. Formati gradus. OK, le front de l'œuf c'est le front Berlin, le front de les Français le dimanche. Ich schau den nüften Nest in Bern in aus. Ich denk die kochenden Einfe. Le front ist ein Kevin, dit auch auf. Ich kenne das nicht, die Lüge in 1, 2, 6, ja, Gradus! Kommt mit Gradus, man hat's. Zwei Leber, die Moroder, zwei. Le Front im Aus, die Fähne bei Sönen, China. Le Front im Aus, die Fähne bei Sönen, China. Le Front im Aus, die Fähne bei Sönen, China. Le Front im Aus, die Fähne bei Sönen, China. Le Front im Aus, die Fähne bei Sönen, China. Le Front im Aus, die Fähne bei Sönen, China. Le Front im Aus, die Fähne bei Sönen, China. 123 градусия, гаси. Ишми сансио. 123 градусия. მე ასევე მომზადებული მაქვს ბატონოსიკო საქართველოსში მოსალოდნელი ამინდის პროგნოზი. მე რეგიონები მაქვს მომზადებული თქვენთვის, ასე რომ პირველი გადავინაცლებ სამეგრელოში. მურეჯი, ასე რომ ეს უი, ძა. ვაროჯი, ოი, ეს ეს. მური, ასე ძიქმა ვარემ ნალეკ ვარემ წვიმა ჭიჭებუში ასე ასე ჭიჭე ასე ართი ჟირ გრადუს მოსავნე ვარე ხო ჭი ჭი ხო ახლა ჩგონია და სურეთი ქუთაისვა ქუთაისი ჩემიდაია აღარ აღარა იზი სიმო ქუთაისი სიმო ახლა მზეც რომ არ ამევიდე ქუთაისში ჩემიდაია მზეც რომ არ ამევიდეს ხო ხალხია თბილი გეიგე ხო თავისთავად ჩამოდიხარ და ისვენე მაგა პარლამენტის ბალკონში გადმოვაქვს სითბო ხალხი და დვიჟენია იქე და აბა მეტი რა გინდა ვიცი ნუ და და ახლა გადავინაცვლოთ გურიაში სიმ გურიაში ახლა ახან ახლა ეს დია ფეასო ა ხო აი, ვერა, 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 ვერა,
აჯარაში ხო და გადავიდა სხვათ აჯარაში აჯარაში ახალ იმპერია რაფერია რა და კიდე ლამაზობით ახლა რაფერსარი და ზღვასთან ახლოა ქალაქი და თვითონ რეგიონის ახლოა და მაინც წვიმაა და გინდა არ გინდა მაინც წვიმაა ისე ტურისტები ჩამოდიან უფრო მეტი თურქები ჰა ხო ჩამოდიან ლამაზობით ყველაფერი აი კაკაკ სიამთმილობაში მისლამოსლაია ყველაფერია ზონტიკებით ხარხი და ის წვიმაკია მაგრამ ისე ვაფშე მდამის რომ ბაშკაში გეიმჟელო თლიან ესე იგი მთელ დუნიაზე თელ დუნიაზე დედამიწის შარიგზე და თელ დუნიაზე მოსალოდნელი არის ესე იგი რაფერი გიხსნა სიამთმილობა მისლამოსლა ჩახუტება ერთმანეთში პროშნაი ამბავი მოიცა კაცო ვერ გავიდე ასისლელებსაც გავიგე ეს აჭარა გავიგე გურია თლია საქართველოსში რა არის მოსალოდნელიო რა სიამთკვილობა სახამოს 10 საათზე მოსალოდნელია სიამთკვილობა რა ნიშნავს ეს სიამთკვილობა 10 საათზე რა უბედურია 10 საათზე აი ეს არის მოსალოდნელი რა არის რა კომედი მაშხრობაა რა არის კომედი მაშხრობაა კომედი
დაიწყო.